წერენ ახალი სოციალური საწარმოს ბიზნეს გეგმებს და 28 აპრილს ჩატარდება დასკვნითი ღონისძიება შიდა საუნივერსიტეტთა შორის კონკურსი. სამეწელია ძალიან კარგად და აქტიურად გვერდებიან ახალგაზრდები. ყოველ წელს ვცდილობთ, რომ სულ უფრო მეტი უნივერსიტეტი ჩავხვდეთ და ყოველწლიურად 4-4 უნივერსიტეტი მონაწილეობს ამ კონკურსში, წელსაც 4 უნივერსიტეტი მონაწილეობს, გარდა კავკასიის უნივერსიტეტის, ესე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ქართული უნივერსიტეტი და ილიაუნი. Საკმაოდ საინტერესო პროექტები არის, რომელიც უნივერსიტეტთან. კონკურსი სტუდენტების სოციალური მეწარმეობის გარდასაჭერად მიზნად ისახავს სოციალური მეწარმეობის იდეის პოპულარიზაცია სტუდენტებში და მათ ჩართვას ამ იდეის დანერგვაში საქართველოში. კონკურსი მესამე წელია უკვე ტარდება და შემიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ წარმატებული ამ გამოცდილებაზე დაყრდნობით, საკმაოდ აინტერესებთ სტუდენტებს, კარგად ერთვებიან ამაში და საკმაოდ კრეატიული პროექტები შემოაქვთ. Მიზნად ვიზახავ ზუსტად იმას, რომ ეს იყოს რეგულარული ყოველწლიური კონკურსი და სულ უფრო მეტი უნივერსიტეტი ერთობოდეს, მეტი ახალგაზრდა და მეტ სოციალურ საწარმოს ამითი, ასე ვთქვათ, სარგებელი ქონდა. Თქვენ ხედავთ, რომ პროდუქტი არის საქართველოს ზეოლოგიურ ბაზარზე უნიკალური, რომელიც არის და აღმოიჩება პირველი ერთ-ერთი დამახასიათებელი ერთ-ერთი რაცა ის რეგულარულად სუფთა და საკმაოდ მიზანმიმართულ სეგმენტზე. Ეს პროექტი სტუდენტების სოციალური მეწარმეობის მხარდასაჭერად არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, როგორც სტუდენტებისთვის, ასევე საზოგადოების ნებისმიერ წევრებისთვის, ვინაიდან ამ პროექტის საშუალებით საზოგადოება ეცნობა, რას ნიშნავს ზოგადად სოციალური მეწარმეობა, რა მნიშვნელობა აქვს მას საზოგადოებისთვის, უფრო მეტად გაცნობიერებულები ხდებით ამ საკითხში და ძალიან მნიშვნელოვანია ის საკითხი, რომ საქართველოში ეს ეტაპი გაცნობიერება საზოგადოების უკვე დაწყებულია ჩვენს მიერ აღნიშნული პარტნიორების მიერ სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრი და ევრაზიის ფონდი, რისთვისაც ჩვენ სტუდენტები ძალიან დიდ მადლობას უხდით ამ ორგანიზაციებს იმისთვის, რომ ასეთ მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ. ის სოციალური საწარმო მასეთ ხშ საუბრობთ თამაშოვების სახლი დავითიანის მიერ დაფუძნებული 2013 წლის მაისში დაფუძნდა და ამ პერიოდის მერე არც ისე დიდი ხანია გასული, მაგრამ თქვენ თვითონ უკვე იმუშებზე ხედავთ რამდენად ხარისხიან და მაღალი ხარისხის პროდუქტებს ამზადებენ ეს ადამიანები, რომლებიც ამ საწარმოში არიან დასაქმებულები. პროდუქტები არის მრავალფეროვანი, საზოგადოების ნებისმიერი სექტორისთვის ხელმისაწვდომი და საინტერესო. კავკასიის უნივერსიტეტის კავკასიის ბიზნეს სკოლა უკვე 3 წელია ხარს უჭერს პროექტს სტუდენტების სოციალური მეწარმეობის გარდასაჭერად, რაც გამოიხატება იმაში, რომ ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები ქმნიან გუნდებს და ეხმარებიან სხვადასხვა სოციალურ მეწარმეებს და საწარმოებს. კავკასიის ბიზნეს სკოლა ძალიან მნიშვნელოვან როლს უთმობს სოციალურ მეწარმეობას და ასევე კორპორაციულ სოციალურ პასუხისმგებლობას თავის კურიკულუმში და მიაჩნია, რომ ნებისმიერ ბიზნესმენს უნდა ესმოდეს ეს კონცეფციები შესაბამისად ესეთი ტიპის საგანი და აქტივობები საავადმყოფოა ჩვენი უნივერსიტეტის და სკოლის სტუდენტებისათვის.